სურათს, რომელსაც ჩვენ ახლა შენზე ვიღებთ, გამჭოლი მოქმედება დავარქვით. როგორ ფიქრობ, გვხვდება ეს სახელი ამ სურათს? არა. არ ხვდება. ისევე როგორც ჩვენი ქალაქის ქუჩების უმრავლესობას, ამ ქუჩასაც ხშირად ეცვლებოდა სახელი. ჯერ იზმაილოვის ქუჩა ერქვა, მერე კოლხეთის, მერე ლომინაძის. ხოლო უკანასკნელი 40 წლის მანძილზე იგი აკადემიკოს ივანე ჯავახიშვილის სახელს ატარებს. სახლი ნომერი 24. ჩვენ ამ სახლში ვცხოვრობდით. ჩემი გამოთვლით ეს ჭიშკარი მე 44850-ჯერ მაინც მაქვს გაღებული. ალბათ ამდენჯერმე შეაღო იგი ჩვენი ფილმის გმირმა. დედა ჩემი ძმამ, ბიძა ჩემმა მიშამ. უკანასკნელად ამეზოდან მე 20 წლის წინ გამოვიდა. როცა დაიბაბა, მაშინ თამარა გრიგორიამ საჩუქრა გამოიტანა ეს ბალიში. და მაჩუქა რომ მიშინ გაო ნიჭიერი ბიჭიაო და მინდაო რომ თინიკოცო ასეთი ჭკვიანი გამოვიდესო. სულ რაღაც არ მომდა რომ რეჟისორი და რეჟისორი და გამოვიდა და რეჟისორი და გამოვიდა. და ამბობდა სუპრიზვანი და რაღაცის უნდაშოლა ესეთი რაღაცა. სულ ამბობდა. ხო აგიქრა გრიდე კინოსო. საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარებამდე 19 დღით ადრე 1921 წლის 6 თებერვალს თბილისელი პედაგოგის ოჯახში პირველი ბავშვი დაიბადა. ბიჭუნას მიშა დაარქვეს. გადა მუცაკვა კაცო, ცეკვის გაკეთილი კი არა, ივარდიშე, ივარდიშე, ივარდიშე. უცნაურია, მაგრამ მოხდა ისე, რომ ეს სკოლა ყოფილი ლევანდოვსკის გიმნაზია. სხვადასხვა დროს საბჭოთა ხელოვნების ისეთ მაღიარებულმა ოსტატებმა დაამთავრეს, როგორებიც არიან ოთარ თაგდაკიშვილი, ლევ კულიჯანოვი, ოთარ იოსელიანი, ანატოლი გრებნევი, რობერტ სტურვა, სერგო ფარაჯანოვი, მიხეილ თუმანიშვილი, ბრწყინვალე თანავარსკვლავედია.
უცნაურია ისიც, რომ ჩვენ ამ ფილმის ავტორებიც ამ სკოლაში სწავლობდით. მაშასე, 1939 წლის გამოშვება. ანასაკისათვის სრულიად ბუნებრივი გადაცებების გარდა, თითქმის ყველა მოზარდს თავდავიწყებით უყვარდა ხელოვნება. აი რას წერს 16 წლის მიშა თუმანიშვილი თავის თანაკლასელს. ძვირფასო ტოლიკ. კუნინჯის არყების კორომს ხატვა. თითქოს გამოდის, მაგრამ მთელი უბედურება იმაშია, რომ საღებავი, რომლითაც მიწას ვხატავ, მეორე დღეს რატომღაც ყვითელფერს ღებულობს. ნატყობნივით გამოდის. ეგეთ მირჩიო რამე. გიგზავნი თეატრის პროექტის მონახაზებს. საბოლოო ვარიანტის მიღებამდე ნუდან იწუნებ. რაც შეეხება ჩვენს ლოზუნგს, ყველაზე მეტად მომწონს წინ, ხელოვნებისაკენ. ჩვენი გმირი 15 წლისა იყო, როცა ეს მიზანი დაისახა. დაახლოებით ამ დროს დაიწყომენ ღიურების წერა. აი პირველი ჩანაწერი. მამამ კარგა მუზბილი სკელპდიანი ლეული მაჩუკა და მითხრა. წერე გამოგადგება. რაც აგაღელვებს, ყველაფერი ჩაწერა. ხოდემ ეს დავიწყე წერა. ამ დღიურს იგი მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე წერს. წერს სხვადასხვა ადგილას, სხვადასხვა დროს. სხვადასხვა ზოგჯერ ამ საქმისათვის სრულიად შეუფერებელ ვითარებაში. წერს სხვადასხვა ველებში, უბის წინ ნაგებში, ომის დროს ქაღალდის პატარა ნაგლეჯებზე. ჩვენ არაფერს ვიცით იმაზე, თუ რა დიდი ჯაფა დაგვადგა ამ უნიკალური მასალის გამოყენების უფლება, რომ მიგვეპო მიხეილ თუმანიშვილისაგან. და მართლაც, აქ არის პირადი, ინტიმური ხასიათის ჩანაწერები. არის ამა თუ მოვლენის საკმაოდ სუბიექტური შეფასებაც. ამიტომ, ბუნებრივია, ყველა თემა ვერ გახდება ჩვენი თხრობისაგან. მაშასე, დღიურები. სიზმარში მგონია თავი. ჩაიარა ათმა გრძელმა წელიწადმა. დაამთავრა სკოლა. მივიღე წარჩინების ატესტატი. როგორ მოვიქცა მომავალში? სადგალზე ვსტავ. მოსკოვში არსებობს სამი გზა. მოსკოვის არქიტექტურული ინსტიტუტი, გიტისი და კინემატოგრაფიის ინსტიტუტი. ალბათ კინორეჟისორი გავხდები. შეიძლება თეატრისა ან არქიტექტორი. ერთი ამბი ცხადია, აუცილებლად ვემსახურები ხელოვნებას. მთავარია არ უკვე ქალების ცნობებას. ეს დამღუპველია. როგორც აღმოჩნდა ხიფათის უსხო მხრიდან ელოდა. ჩვენმა გმირმა მოსკოვის არქიტექტურულ ინსტიტუტში მისაღები გამოცდები ვერ ჩააბარა, ხატვაში ჩაიჭრა და შინ ცოტა არ იყოს თავგზავნეული დაბრუნდა. ჩაედი ქალაქ შეპეტოვკაში, გავხდი ჯარისკაცი და მივიღე შაშხანა, ნომერი AD 45-62. მე მხოლოდ და მხოლოდ ხელოვნებას უნდა ვემსახურო. ვფიცავ, ვერაფერი დამიდგება წინ ამ დიადი მიზნის მისაღწევად. ვფიცავ, მარათერგული ვიყო ჩემი დევიზისა, წინ ხელოვნებისაკენ. და თუ ოდეს მე ამ ფიცს უღალატ, უღალატ ჩემი ცხოვრების პრინციპს, და თავს დამატყმეს ყველა მხეხნური ბოროტება და უბედურება. წინ ხელოვნებისაკენ. 1941 წელი. 22 ივნისი. დასავლეთის საზღვარი, სოფელი პარხაჩი. დილი დაიწყო ომი. კუმბარების გუხუნმა გაგვაღვიძა სადღაც საზღვართან ახლოს. მერეჩის ბანაკს სამა გერმანულმა თვითმფრინავმა დაუშინა ტყვიები. თვითმფრინავებს შავი ჯვრები ეხატა. ჩვენ მიწაზე ვართ ქართველები. რაღაცას ველოდებით. გვესმის ქვენეხები სხვა. საწყავი თეთაჩი. 23 ივნისი. გუშინ ცხარე ბრძოლა იყო. პირველი ბრძოლა ჩემ ცხოვრებაში. თითქოს არ გველავდი. მხოლოდ სისხლი მომეწვა უცბად სახეში და მომწყურდა. გერმანელები სოფლებს ბომბავდნენ. 2-3 საათში იფერფებოდა ყველაფერი. საშინელება. და 4 ივნისი. არ მომგებს. გუშინას გადავჭი.
და მე უკვე რაც გამოვა იქიდან ამოჭერი და რაღაცა ქენი. შენ არ ახალ დათმუნებული რომ რამე გამოვა? არა, არ ვიცი. მე გამომევა თუ არა, არ ვიცი. მაშინ დავიწყოთ საუბარი. და საერთოდ მომბეზდა უკვე. ჩართული გაქვს? კი, იწერება. რაც აკურელია ჩანაწერი, მხოლოდ მიხეილ თუმანიშვილის თანხმობით შევა ფილმში. გამარჯობა, გოგო. გამარჯობა. შენ რა, გუშინ რაღაც უხერხულად თუ არ გზობდით ამ გადაღებაზე? გადაღების დროს ყოველთვის უხერხულად გზობთ. ხათო. იმიტომ რომ სიყალბეს გზობთ. იმაგრამ ესეც ხო შემოქმედებითი პროცესია. შემოქმედებითი პროცესი, როგორ გითხრა? აი თქვა მე გძივარ ჩემ სამუშაო მაგიდასთან და ქაღალდებს გზავ რაღაცა საინტერესო ისტორია. ესე იგი, შენ ფიქრობ რომ ადამიანი ქმნის მაშინ, როდესაც როცა იმარდოა. გასაგებია. ნახვა მისვალი. Пиздаешь, как я стал кинооператором? Войну я летал на бомбардировщиках. И к нам приехал кинооператор. Снимал, как взлетают, на боевое задание уходят, приходят. И потом сам начал просить, пустите, я тоже полечу. А в этот день две штуки не вернулись. Думаю, как он рискует, ну, представляешь? Ну, потом ему разрешили, он полетел. Полетел и прилетел. Как ни в чем не бывало. Собрал свои манатки и уехал. Я думаю, слушай, какой риск? Главное, две штуки не вернулись. Он хоть бы что. Значит, зачем он рисковал? Видно, вот. Такая уж профессия. Моусминет самкарус. Ткенда самкару. Джер марту сцена. Варасусин. Рахмеби исмис. Аба, и кезоши. Эхламе ткен ганишнабт. Titeul tsaltsavke tsken khart marionetebi aba nela muchkarov igzeni namdila ro khekhs magyurat jokhebia mukhli ki ara mukhlis magyurat patara zambara აი იძენ ნიშანს რომ მოხდენ უჩვეულო არა ზურა განდაში პირველი გულისცემა აი მომოძრაო ჯერ მარტო გულისცემა ერთხელ ორჯერ აბა იძენ პირველად იქოს პირველად იძენ რაშიცა გულისცემა აბა მთელი ყურადღება გულისცემისკენ ამოისუნთქე, რას ნიშნავს ამოსუნთქვა? რას ნიშნავს პირველი პორცია ჰაერის, ჟანგბადის? აბა? ეხლა უცებ გაჩნდა ფიქრი. რას ნიშნავს ფიქრი? პირველად თქვენ სიცოცხლეში გაახილეთ თვალები. რა ჩანს? თითქოს პირველად გაახილეთ თვალები და დაინახეთ სამყარო და უცებ იგზენით, რომ ეს სამყარო მშვენიერია. 5 აგვისტო. ფეხში ვარ დაჭრილი. საშინაო პკივა, ყრუდ, აუტამლად. ფიქრიც კი მიჭრს. ჰოსპიტალში ვარ. თავქვის წიგნი მაქვს ამოდებული. მიკრობებზე მონადირენი. ეს წიგნი ოდესღაც დაკითხული მაქვს. 6 აგვისტო. დაგბომბეს. ფეხმა გამომწარა. კივა, მიფოფხა. ირგვის უცნობი ადამიანები დაბრიალობენ. ფეთქდება ჭურვები დატვირთული მანქანები. შეცოცხლი დანგრეული სკოლის შენობაში. მერხები, სახელმძღვანელოები, ბარანოვსკის გეოგრაფია. კისილოვის ალგებრა. აქ ოდესღაც სწავლობდნენ. იპოვე კომპასი. ფოფხას აღმოსავლეთის მიმართულებით გავაგრძელებ. Meni zahmet, tu da tagad.
როგორ დაბის, წერო, როგორ დაბის? სიგნალი გერმანელებია, მანქანები, მოტოციკლები. თავშესაფას ვეძებდი. უესრად დავინახე ჩემს გამომავალი გერმანელები. გონზო რომ მოვედი, დაჭრილ წითელ არმიელთა საკონცენტრაციო ბანაკში ვიყავი. ირგვლივ ქნესა, ტირილი, დაჭრილები ერთმანეთზე ეყარნენ. პირველი რაც გამახსენდა, კომკავშირის ბილეთი. გადავმალე ჩეკმაში. ყოველ დღეს ალბათ ერთი 15-20 კაცი ხვდებოდა. ანა ამტყოფების შედეგათან და ცილებების შედეგად ბერს უბრალოდ კლავდნენ, ხანდახან გამოიძახებდნენ დაჭრილებს და ეკითხებოდნენ ვინ არის კომისარი, კომკავშირელი, პარტიული რაღაცა და იქვე ხვრედნენ. მე ბანაკის გვერდით ამ მაფსულის იქ მეორე მხარეს იყო დიდი ამოთხრილი დიდი ტრანშეები და იქ ყოველ დღე თითქმის 20-მდე 15-მდე მკვდერებს ასაფლავებდნენ. ეს არავითარი მედიკამენტები და არაფერი არ იყო და ნუ იყო ისეთი მომენტიც, როდესაც ჭრილობა ჩირქტებოდა, ჩირქტებოდა მატლი. ხო და აი ხანდახან ეს ექიმები ამ მატლებს იყენებდნენ, ამოიღებდნენ პინცეტით ამ მატლს და ჩადებდნენ მეორე ჭრილობაში, სადაც ბევრი ჩირქია და იმას წმინდავდა თანდათანობით. Ну, а იყო შემთხვევები, როდესაც იქ ისეთი ჭრილობები იყო, რომ არც მადლი უშველი და მაგაც ძალიან ბევრი ძლებოდა და რაღაცა. Ну, в общем, хоть сейчас я могу араფერი არ იყო იქ. საინტერესო ბევრი იყო, მაგრამ არ ვიცი. მე რა გაატია თქ Нет, хали, да, да, мне кажется. Армни пас, а мне надо парак. Стра, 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 მიხეილ თუმანიშვილმა თავის მეგობართან ერთად მოახერხა გაქცევა საკონცენტრაციო ბანაკიდან. ისინი ოდესისკენ ცდილობდნენ გასვლას, მაგრამ ოდესაში უკვე გერმანელები იყვნენ. მაშინ შეცვალეს გეზი და წავიდნენ დნეპრისკენ. ისევ ტყვედ ჩავარდნენ, ისევ გაიქცნენ და ბოლოს შეუერთდნენ პარტიზანულ რაზმს. მაგრამ ყველაფერი ეს მოხდა მოგვიანებით, 1942 წლის გაზაფხულზე. ჯერჯერობით კი ტყვეობა. რო დაგვიჭირეს, შეგვიყვანეს ერთ სკოლაში, ყოფილ სკოლაში. მეორე დღეს გამოვიყვანეს ძილი და მოგცეს ხელში იარაღი და გვიბრძანეს, რომ ამოთხარეთ ეხლა ტრანშეები. Ну, ჩვენ ვიფიქრეთ, ასეთ გაგონილი ქონდა, რომ როდესაც ტრანშეებს ათხრევინებდნენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დასახლებას ამზადებოდით თითქოს. მაგრამ ჩვენ და საბედნიეროდ შეგვიყვანეს ისევ ემაში, რა ქვია, ამ სკოლაში. ეტყობა უბრალოდ ეს ანგრებისთვის იყო საჭირო. შეგვიყვანეს სკოლაში და საღამოს, ნუ ეხლა ეს შეიძლება არ არის სალაპარაკო, გავიყვანეს ტუალეტში. ხო და იქ როგორ რაღაცნაირად მოახერხეთ და აი ამ ნახრედიდან გამოძვერი და გავიქეცით იქიდან ერთი ძალიან ერთი 30 კილომეტრამდე. ვირბინეთ უკვე თოვლი იყო და ამ თოვლში ვიმალებოდი ზევი რესტორნის ზევიდან, მაგრამ მაინც გამოვიპარეთ. მაგრამ ღამით გამოჩნდა ერთი პოლიციელი
გამახსენდა ახლა სწორედ გვარი ვატუტინი იყო ერთი და დამიჭირა და მიმიყვანა ერთ ოფიცერ გერმანელ ოფიცერთან ოფიცერს რატომღაც ფაფახი ეხურა ფაფახზე ორი ეს ჰქონდა SS ნიშნები ნუ კარგად მხედკა ამოიღო პისტალეტი და ლანძღა რაღაცა გერმანულად მერე გამიყვანა ეზოში და წამიყვანა იმისკენ ზვინებისკენ ნუ ალბათ დასახვრედად იმიტომ რომ ყვიროდა სულ რაღაცა ცუციტვებს ხმარობდა მაგრამ ნუ იქ გამოჩნენ ჩემი ამხანაგები შეიარაღებულები და გამანთავისუფლეს ასე ვთქვათ სიკვდილის არ გეშინოდა მაშინ? არავის არ. ესე იგი არ იცი სიკვდილში შე რა არის? ბოლოდავა გაძ მთელი ამის გამო ეს თუ მეჩინა და რა მომკლავნ ვერგი მე არის არ ისეთი გმირი ვიჯარის კაცი სულ მეჩინოდა მაგრამ იმ მომენტში მახსოვს რომ პირიქით არაფერს არ გვზნობდა ეტობა ეს ესეთი დიდი შოკი იყო რომ უკვე ამის შეგნებაც კი არ შემეძლა ახლა თუ გეშინია სიკვდილს ეხლა როგორ არ მეშინია 23 ივნისი კუბანელი კაზაკების გვარდიული კავალერიის კორპუსში ვიყავ. სულ ცოტა ხნის წინ, სწორედ აქ ლამობდი ფრონტის ხაზის გადავახდით. ეხლა კი ფრონტი, თვითონ მე ვარ. 24 აგვისტო, 1943 წელი. რატომ არ შემოდიხარ პარტიაში? შემეკითხა დღეს ჩვენი პარტორგი. კი, მაგრამ მიმიღებენ? დღეს ფრონტის პირას რუკში გამგზავრე, პარბილეთისათვის სურათის გადასარევად. სამოთხეთ მომეჩვენა იქაურობა, რას არ ნახავ რუკში. ჩანუშ მსახიობთა კონცერტსაც დავესწარი, თუმცა ვერ გავიგე რასასრულებდნენ შოპვიდეკი. ეთყობა მსახიობებს გონიათ, რომ მოწინავე ხაზზე იმყოფებიან. ცოტა არ იყოს შემშვიდა. აუწყია ცხოვრება. ბრძოლებით მივადექი ტყირიმს. მე უკვე კომუნისტი ვარ. ინერციის ძალით შენ აღმოჩნდი ამ სიტუაციაში და ეხლა ისევ რო დაჯექი უცებ რაღაცა დაკარგე ინტერესი. გეზმით რაზეს გეუბნები. რომ არ გამოვიდეს, რომ ის სცენ არის გაგრძელება, იმიტომა, რომ თამაშობს ორივე მხარე. ეს შემთხვევითი ხო არ არის? 1943 წლის 30 ოქტომბერი. უკანასკნელი ორი დღე უაღრესად ძინა გამოდგა. გააფრთხებულ წინააღმდეგობას მიწევენ გერმანელები, მაგრამ მაინც უკან იხევენ. ტრისა და კვამლის კორიანტერში საუცხოო შავრაცხენი დაბიჭირე. ზღაპრული ცხენი იყო. ეპისტოფელი დავარვა. სიკვდილი ახლოვდება. ავიაცია სულ ფრთის. ირგვლივ მხოლოდ სიკვდილი ბატონობს. იმედი გადაწურულია. ესე იგი უნდა მოკვდე. როგორ არ მინდა სიკვდილი. დღეს 43 წლის 1 დეკემბერი. დღეს წითელი ვარსკვლავის ორდენი მივიღე. წარდგენილი ვიყავი პერეკოპზე ბრძოლებისათვის. ზია მიშა, სად, როდის და როგორ დამთავრდა შენთვის ომი? ჰოსპიტალში. 1944 წლის 6 თებერვალი. დღეს 23 წლისა გავდი. შინაობად მიგონებენ, შეიძლება ჩემ საფეხბურთოსაც ვამე. მე კი ქალაქ მელიტოპოლის ჰოსპიტალში ვწევარ. დიაგნოზი: კისრისა და ყბის ჯირკვლების ტუბერკულოზი. 26 მარტი. წყნარი დონე. როსტოვი. რამდენჯერ ყოფილვარ ამ ქალაქის მისადგომებთან. პირველად როდესაც მოსკოვში მივდიოდი, უმაღლესი ჩასაბარებლად. მეორედ მაწანწავას ძონძებში გახვეული პარტიზანი. მესამედ ცხენზე ამხედრებული, კაზაკის ბრწყინვალე ფორმაში გამოწყობილი ჯარისკაცი. და მეოთხედ, ახლა, ტუბერკულოზით დაავადებული 23 წლის ყოფილი მეომარი. სამი მაისი. ნელა მიდის მატარებელი. ამავე გზით
1919 წელს მოემგზავრებოდი შინიდან. მას შემდეგ დიდი დრო გავიდა. მატარებელი ნელისვლით მიდიოდა. ირგვლივ ხალხი ირეოდა. რაც ბაქოს გამოცდით, პანჯარას არ მოვცილებულ ვარ. ფიქრობდი, აი ახლა, სულ მალე გამოჩდება ფუნიკულორის ჭირახლები. დრო გიიწურებოდა. მერე ვიღაცამ დაიყვირა. სხვებიც აყვნენ. შერეული ბუნდოვანი კონტურებით ვიცანი ჩემი საყვარელი, მშობლიური ქალაქი. ღამეა. მოედანზე გამოვედი. გამლელები კანტი კუნდათ ჩანდნენ. ქუჩას მიყვებოდი. გაჩერდა ტრამვაი. რატომღაც არ ჩავჯექი. მივდიოდი ფეხით და ძლივს ცნობდი ქუჩებს, სახლებს. ყველაფერი დაპატარებული მეჩვენებოდა. გამოჩნდა ბელიზგის ქუჩა. ფეხები თავისით, მძიმე-მძიმე დაუყვნენ აღმართს. აი მოსახლეებიდან სიდნელეში ჩემი სახლი გამოჩნდა. სახლი, რომელიც ათასჯერ მაინც მინახავს ისმრად. რომელშიც ბავშვობა გავატარე. და რომელიც იქ, ფრონზე, ჩემი სამშობლოს სიმბოლო იყო. ასე დასრულდა ჩემი მომზაურობა 9000-ით, რომელიც 1939 წლის 19 ნოემბერს დაიწყო და 1944 წლის 6 მაისს დამთავრდა. Мы его не видели 39-го года, с октября 39-го года. Это был во втором четвертом. На войне с фурбаном, ну вот, 5 лет. 5 лет. Май, да? Май 44. И вдруг, неожиданно, когда мечтаю при Святой Луне, вдруг появляется... Телекуя мехвоны нам костит. Меги диди гулмодинებით თამაშობდი გამოგზნები კარცაცხში გამოვიჭარისკაც. რომელმაც სრულად შეიძლება ომი, მაგრამ ამ თემაზე საუბარი არ სულს. მახსოვს. ძალიან კარგად მახსოვს. როგორ ვიჯექი ჩემი საყვარელი ბიძის, ძინა დიმიტრის მაგიდასთან და როგორ წერდი გოლდონის პიესის ორი ბატონის მსახურის რეჟისორო გეგმას. მახსოვს. როგორ წამიყვანა ლიზა ჩერქეზიშვილმა თეატრალურ ინსტიტუტში და როგორ გამაცნო აკაკი ფაღავა. ნახე აკაკი და სალდათი მოგიყვანე. მახსოვს ირგვლივ ყველა იცინოდა. ათასცხრაასორმოცდაოთხი წლის პირველი სექტემბერი სწავლა დაიწყო. რა არის ნეორეალიზმი? რა არის აფექტური ქმედება? რა არის ზეამოცანი? თქვენ წერილებში რომ ავხსნებთ ამ ბეთშავანს, მიწოდეთ იგი რასავანს. თეატრალურ ინსტიტუტში ძნელია წინასწარ მიხვდე რა ხდება დახურული კარების მიხვდე. შეიძლება პოლიტეკონომიის ლექცია იყოს, ან ფარიკაობის გაკვეთილი. ვარჯიშის სცენურ მეტყველებაში, ან და ხელოვნების ისტორიის სემინარი. რა თქმა უნდა, არ ჩვენი ფილმის გმირმა იცოდა, რომ შეეღებდა ერთგარს ამ გრძელ დერეფანში და იქ თავის ინელის შეხვდებოდა. აი აქ მიაღნიშნით, ჯობია მე მგონი დასაწყისი გამოტოვოთ. აი პირდაპირ შენ დაიწყე გოგა, ზიამიშა სტერილი ინელისთან სამანტყოფოში. დანარჩენი გამოტოვე. მოემზადე. ნუ დაბზათ ახლა, მათო. დაბზყავ? ინელი. როცა სადმე მიემგზავრებენ, ნუდან გონიან თითქოს მართმენენ საუკეთესოს, რაც გამაჩნია. ამიტომაც არ მოგვახარს ამ გამგზავრებ. ამბობენ ეს სიბერის ნიშანია. არ არის ეს მართალი. მე არასოდეს არ დავბერდები. იმიტომ რომ საოცრად სამუდამოდ და უიმედოდ ვარ შეყვარებული. მე შენზე ვარ შეყვარებული. შენ ხარ ყველაზე კარგი. ყველაზე ლამაზი. ყველაზე ნაზი. ყველაზე საყვარელი. მე შენ წინაშე მოკლედზე არასოდეს მდგარ ვარ და არ მიტყვანც. მე შენ მიყვარხარ. აი ახლა მსურს გითხრა ჯერ არ თქმული ჩემგან. დამიანთო, ზვირფასო, გახდეთ ჩემი მეუღლე. თუმცა აგერ უკვე ვაწელია მე და შენ შეულებული ვარ. ზოგჯერ მგონია რომ არავითარი ვაწელი არ გასულა. და ეს ყველაფერი მოხდა გუშინ. ანუ პროფესორ დღეს. უნდა და სასაცილო წერილი გამომწერდა. სულ სხვანაირი გამომიდა. რასიც ამაზე ხდება. ზოგჯერ კომედიის დადგმა მინდა. ის სულ სხვა მიმართულებით მიდის და სულ სხვა რამ გამოდის.
მოგოცნე. თავს მეხედე და არაფერზე არ ეფიქრო. ჩემო ძირფას. მინდა რაღაც ძალიან კარგი გითხრა, მაგრამ არ გამომდის. დასვენანია რომ ლექსების წერა არ ვიცი. აქამდე არასოდეს მიგდნია შენ და მე ასეთი სიყვარული. შენ ჩემს სიცოცხლე ხარ. ამიტომაც არ მინდა სიკვდილი. მე მინდა შენს გვერდით ვიყო. მე ხლა ძალიან სუსტად ვარ, ოღონდ მხოლოდ ფიზიკურად. ამიტომაც ეხლა მინდა გაქცე პასუხი შენს წინადადებაზე. თანახმა ვარ თუ არა გახდე შენი მეუღლე? მე თანახმა ვარ. ხო. მე მინდა შენი ვიყო. ცოცხალიც და მკვდარიც, მაშინჯიც და ჯანმრთელიც, ბავშვობით და ლამაზიც. მე არ შემიძლია უშენოთ. მე არ მინდა უშენოთ. მე მინდა მთელი ჩემი ხანმოკლე სიცოცხლის განმავლობაში ვუსმინო შენს ჯადოსნურ მოწოდებას მშვენიერებისაკენ. შენ მიწაზე არ ცხოვრობ. საპრების ქვეყანაა შენი ხვედრი. მე ახლა მარტო ვარ. დედას წინას. რადიო კონცერტს გადმოცემს ბუქარესტიდან და მე ისეთი შეგრძნება მაქ თითქოს ჩემი წარმოდგენების ეს უნდა ისეთი. არა, საშინელავად. და მე ისევ 22 წლის ვარ. თავსავში დაჯერებული გოგონა. რომელსაც გონია რომ შეძლებს შექმნას ბედნიერი. Ne gugulio ca, ne khvartir. Ana mertiri. Aho da chamo gaxne chveni, sakhli keri da kuchikis portreti. Isko chveni bedis vals kvavi. Ara, ne khvartir. Ne sus shendeli. ეხლა ეს არის ჩემი მთავარი ამოცანა. ჩემი ცხოვრების მიზანი. დაბრუნდი შენ. სიცოცხლე არ მინდა და მომეწერ. რას ისა? არ გამოდის ისე როგორც მე მინდა. ოცნე შენი ნინელი. ღელა როგორ გადაწყდა შენი პიესის საკითხი. ველი შესწერებს. ფლეტჩერი. ესპანელი მდელი, ორასი სპექტაკლი. კოჰოლდი, როცა ასეთი სიყვარული, ორასი სპექტაკლი. ნახუცრიშვილი, ტინჯრაკა, ორასი სპექტაკლი. ამი, ანგილოა, 150 სპექტაკლი. შექსპირი, იულიუს კეისარი, 7 სპექტაკლი. თავეღალი. არ მინდა წერ. ციანი წლები. ქართული თეატრის არნახული აღზევების ხანა. წმინვალე სპექტაკლები. ტრიუმფალური გასტროლები მოსკოვში. დიდი რეჟისორები: მარჯანიშვილი, ახმედელი. შესანიშნავი მსახიობების პრეტა. მაგრამ სამწუხაროდ აღმართს ყოველთვის დაღმართი მოყვება ხოლმე. გამარჯვებას კი დამარცხება. თანდათანობით სპექტაკლები ჯგუფის სალივით ემსგავსებოდნენ ერთმანეთს. მაღალი რომანტიზმი და ჰეროიკა, ყალბმა პათეტიკამ და სავალდებულო ოპტიმიზმა შეცვალა. საჭირო იყო ახალი ფორმები, ახალი თემები, ახალი იდეები. მე ძალიან პატარა ვიყავი, ალბათ 17 წლის, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს მუქიშინდისფერი ფარდა, ავანსცენაზე გამოსული ახალგაზრდა მსახიობი, რომელიც იულიუს ფუჩიკის წიგნის ხელში მიმართავდა ხალხს. ადამიანებო, მე თქვენ მიყვარდით. იყავით ფრიზლად. ეს მსახიობი მე ვიყავი. ეს წარმოდგენა ჩვენ ვითამაშეთ 1951 წელს. ესე იგი
24 წლის წინ. ეს მიხეილ თუმანიშვილის პირველი დიდი ნაბიჯი იყო. Мен ნონტონს ყველაზე მეტად ესპანელი მღვდელი და მოსკოვში დადგმული ბრეხტის არ ვიცი ქართულად როგორ აშტატოდ სადაც დოედა თმეგონია რუსულათაც არ არის სწორი თარგმანი. ესპანელი მღვდელია და მე მინდა იყოს კიდევ ანტიგონე. ესპანელი მღვდელი. ანტიგონე. Ара, росасет сиყვარულიც გამოსულა. ეს ძილაკა? Ну. Бели, бели კარგი სპექტაკლი არ დაგმიგეს. ამ კოლექტივში მოთავსებულია თითქმის მთელი კინომასალა, რომელზედაც მიხეილ თუმანიშვილის სპექტაკლები აღბეჭდილი. მაგრამ არც ერთი მეტრი ამასალიდან ჩვენ ფილმში არ შეეხება. ვინაიდან სპექტაკლი მაინც არსებობს მხოლოდ იმ დროს, როდესაც ის თამაშდება სცენაზე. და ამ ფილმს არ მხოლოდ ისტორიული ამოცანა მნიშვნელობა. ეს ფილმი ვერ გადმოსცემს მის სულს. არსებობს კიდე კრიტიკა, ნე ძველი გაზეთები. დადებითი რეცენზია. უარყოფითი. ძალიან დადებითი. საშინლად უარყოფითი. იგივე სპექტაკლზე. ღმერთმა დაიმე არ მინდა უხერხულ მდგომარეობაში ჩავაყენო ისინი, ვინც თვითონ იყო მონაწილე ამ გაწამაზია ბრძოლისა, დიდი აღშფოთებისა. რო ვინ არიან ესენი, რა არის, ვინ არის მიშა თუმანიშვილი, რა ებს აკეთებს, რა ამბავიო. იყო ასე. ძალიან ნერვიულ გიშინდა ეს კრიტიკა, იმიტომ რომ არ გეხმარებოდა კრიტიკა, მე მიყვარს. როცა ის გეხმარება. საბჭოთა ხელოვნებაში დაიწერა რეცენზია. მისი ავტორი ახლა თვითონ თვლის, რომ ამ სპექტაკლი დაიწყო რობერტ სტურუა, ასეც კი წერს და ამბობს ტელევიზიით და მე მინდა ერთი მის ფრაზა მოვიყვანო, რითიც თავდებოდა ეს რეცენზია. მახსოვს. არა კარგი მეხსიერების გამო, უბრალოდ ჩამჭა ესეთი შემზარავი ფრაზა იყო. ალბათ სხვა დროს ამისთვის რეჟისორ თუმანიშვილს დაიჭერდნენ, მაგრამ ახლა ის დრო არ იყო. ასეთ ფრაზა იყო, რომ ამ სპექტაკლის შემდეგ ვაი თუ ოკეანის და ზღვის ტალღებთან მებრძოლ რუსთაველის თეატრს პატარა ხელე მუწიოს. აი ამიტომ როცა ამიტომ ამ ჩადე უნდა ვიდე ჩადე უნდა ვიდე აი ამ არის დედამიწის თავზე ხა დედამიწას გვა არ არის არა არა დონაცო არა და სიმდიდრე ხომობა ხო სიმდიდრე ციგარები არ არის არა თუ რაო დიდარი ხარები არ არის არა მოვიწყოთ ეს შეუძლებელია დიახ დიახ ა რეაქცია უნდა კონდეს შენაკა ხოგი თარგუშა. აი, შეო. აი, ზუსტად ეს საკითხებოდი. თუნდაც როგორ მოდი? როგორ მე? შენ ისი პატარას მე. აუძები არ ნაცოდე. შენ არიცი. დაგეგმილი შეკრულებული გა ფაქტი. იმასაც პროგრამა როგორ? გამოთავრული სიტყვა. რომელი? ვერ მომიხოთ. დია მომიხოთ რომ ისთან იყოს. ვერ მომიხოთ. აი, შევიდეროლია. კაგი. სახლები ხობედურია მას. როდესაც თავის რწმენის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. იგი ალბათ მაშინ კარგავს ადამიანის ფურსებას, ღირსებას, პატარანდება, ჩიანდება და ეს მომენტი, ეს მონაკვეთი ცხოვრების ამისთვის ტრაგედიად იქცევა. აი, მირთული რომ მართლა ტრაგედიაა ასეთი ცხოვრება ადამიანის, რომელიც თავის რწმენის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. მთლიანად უნდა გასცე. ყოველივე და არ შეიძლება არ მიიღო ადამიანს. საოცრად ბედნიერი ვარ, როცა სცენაზე რაღაც პაუზა მაქვს და ვხედავ, რომ გაერიმდება დარბაზი. აი, როდესაც მე შენზე ვარ გაბრაზებული, არ გამოდის არაფერი. იმიტომ რომ არც მინდა შენთან მუშაობა. აჩერებს მთელ მაყურებელს. მესმის, რომ გააკეთოს ასე ერთი წამით, მინიშნება რომ მისცეს. მაგრამ ერთი საათის გან გამოდი. ამაშია საქმე. აი, თავარი ეს კი არა, თავარი არის ის, რატომ იბადება ესიც? რატო დაიბადა მონოლოგი? რატომ თქვა, რომ მე ვერიტანო ფარისევლობას, მე არ შემიძლიაო აქ ცხოვრებაო, მე უნდა მოვკვდე, ფაქტიურად ამას ამბობ. საიდან? რატომ? იმიტომ რომ არ მისცეს საშუალება ამ კახპებთან ყოფილიყო, ან რაღაცა სხვა?
ალბათ სხვანაირი ხაზით უნდა იყოს განვითარებული ეს მოქმედება, რომ მერე ის როგორც კოდა, როგორც ფინალი, როგორც ვირგვინი ბოლოს უნდა დაიბადოს. ის ხოლოს თეატრით შემოქმედებით. დანარჩენი მომენტები მისთვის მეორე ადგილზე შეიძლება უფრო შორსაც იყოს. მას არ ჯერა თავისი, ასე ვთქვათ, რომ ის დიდი ხელოვანია, მას ეს ბოლომდე არ ჯერა. Да, но есть момцосы, случай с кое-как, тависи спектакли, тависи арчевани, да, что-то пьесис. Убедите профессионализм, но есть ром, чем из романтманит, ман режиссура, а и она, как мы, мецнеребис, донемде. Паратикоси, амдамдвили паратикоси, да ударус ход паратикоси, амбин паратикоси, арчей глеба, а мы там дали учись. Это арес. ეს არის ის, რომ არ შეიძლება ამდენი შეპრობილი ადამიანი იყოს და დიდი ტრაგედიები ქამიტა. მაგრამ ამას კიდე დიდი ბედნიერებას მოაქვს. ისეთ ამაში ეს საიდუმლო მისი ასეთი ხანგრძლივი შემოქმედებითი ახალგაზრდობის. აი აგერ ის პატარა ის რომ დგას, ისეთ ახლა ძალიან ბევრს ვიცინით ხუმრობთ მის კულტურებზე, არა, რის ამ დროს ისეთ მარტოჩება. ეს არის ის გამაღიზიანებელი ობიექტები, რომელიც მეხმარება მუშაობაში. მუშაობაში ყველაფერი დალაგებულად და ლოგიკურად აგებული. კი უნდა იყოს ყველაფერი ლოგიკურად აგებული, მაგრამ ნამდვილი შემოქმედება იწება აი ამ ლოგიკის ზევით. ზე ლოგიკა როიწება. როდესაც ინტუიციით ქმნი იმას, რაც ტვინით არ შეგიძლია ააგო და დაამტკიცო, რომ მაინდამაინც ასე უნდა გაკეთდეს. აი ნამდვილი შემოქმედება იწება იქ, იმ სფეროში. თუ ასეთი განუსკილი რეჟისორი თვლის, რომ ზოგჯერ შეიძლება ლოგიკის და ტრადიციების დარღვევა, ვისარგებლოს ამით და ჩვენც დავარღვიოთ კინოში არსებული საწარმოო კანონები. თქვენ ახლა ნახავთ კადრებს, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენს ფილმში არ შევა. ვინაიდან ფირი, რომელზედაც გადაღებულია ეს კადრები, წუნდებული აღმოჩნდა. Суст спектакла, талбат, тули, самцухару твори вешми вона целеуде. Эс миш сад пидл спектакс, садипомо спектакс, марад цуанек хедеби. ყველგან არის რაღაც ძალიან საინტერესო. თუ გნებავთ ნაკლიც კი. ბატონ მიშას სუსტი სპექტაკლი არა. არიან გულუა. მიუხედავად იმისა, რომ მე იქ გაიოს გადალენდიას თამაშად და ძალიან მიყვარდა ამ როლის თამაში. მაგრამ ეს იყო ის ერთადერთი შემთხვევა გოგი, როდესაც მიშა დადგა ის, რაც არ უნდა და რომ დაედგა და მიიღო კიდევაც ასეთი წარე. შედეგი მე ეს აღარ გამარობ. ადამიანი ფიქრობს თავის ყოფაზე, თავის მეგობრებზე, ადამიანის ქცევაზე, ადამიანის შეგრძნებებზე. აი რა ვიცი, მე მიყვარს. ესე იგი, შენ ამ ტიგმში კოლაბრიონის ოპტიმიზმი მოგწონს. შენ თვითონ როგორ ფიქრობ? ოპტიმისტი ხარ? ოპტიმისტი? სევდიონი ოპტიმისტი ვარ. ალბათ უკვე მიჩეულები ხართ, რომ ხშირად ვამბობ სიტყვა რიტუალი, სიტყვა ასეთი საქმელი და სხვა. მაგრამ სხვანაირად არ გამოდის. Ну, თქვენ დღეს მაინც. მაინც ხომ მიხდით რა თეატრში მუშაობთ? აი წალი მოდის, ისკდება, ინგრევა, იქიდან სახურავზე ის სახურავი არ არსებობს. ესე იგი, არსებობს მხოლოდ ის ერთი მომენტი, როდესაც თქვენ გამოდიხართ სცენაზე და იბადება სასწაული. სარეპეტიციო ოთახი თუ წმინდათა წმინდა ადგილია, როგორც პატრონისა ფოტოდა ხოლმე. რეპეტიციო კი სულთა შერწყმის ფათიზი რიტუალი. მაშინ ბატონი მიშა ის მოძღვარია,
რომელიც ხატოვან აზროვნებას მოცვასავით გვასწავლის. სრულიად გვახდებათ, რომელიც ესება არ მომწონს. ცოტა ეჭვიანია ხოლმე ყანდაყან. ეჭვიანია ხოლმე, მაგრამ ეს ეჭვიანობაც გამომდინარეობს ალბათ იქიდან, რომ როგორი თავდაუზოგავით არის თვითონ შრომაში ასეთსავე სითხოს სხვებისგანაც. უკეთეს ვარიანტში მიშასთან არც გათხოვილი არ უნდა იყო, არც სოლი არ უნდა კრავდეს, არაფერი და თეატრი და თეატრი. მართლა ეს იდეალურია, რა თქმა უნდა, ასე უნდა იყოს ალბათ, მაგრამ არ გამომდის. მე მგონია, რომ ძალიან ცვალებადი ადამიანია და ყოველთვის სხვადასხვანაირია და ძალიან ძნელია მასთან ურთიერთობა ამის გამო. ჭიჭკინა ხასიათი. აი, აჭიჭკინდება ხოლმე ხანდახან რაღაც. სრულად უმიზეზოდ თითქოს. შენზე ამბობენ მძიმე და ზოგჯერ ჭირეული ხასიათი აქვს. შენ რა სიტყვი, როგორი ხარ? მძიმე და ჭირეული. Ты же надо там дивали, а там Карло. Ай, хуй, лады, ухо, шенге, шине. Не, не, не. Ара, Карло. Не, не. Ай, хуй, вы-то нахай вам дал упади. Ай, хуй, მიგმალე, მაცხრე. ჯურა? თუ თავს დამესმარი? მაგრამ დაფარავ, ჯურა, პირიქით. აი, ნახოთ. დაიბა! დაი! ნახოთ. ხო, პირიქი და ჯურა. აი, მიგ აპსი. აა! ახალ ტიპი. ბურჯის ტიპი მას დაი გადუჭა. რა მოდი გადუ, იდამა. Важен, потому что он как бы доказывает и утверждает методологию в практике грузинского театра. И эти два спектакля, которые я посмотрел сейчас, они основаны на этих принципах. И поэтому я горжусь этим учеником, люблю его. И то, что он здесь, в Ленинграде, произвел такое впечатление огромное на всю нашу театральную жизнь, это очень большое явление вообще в нашей театральной жизни. А вот оно Лейла. Рогур Пикров, ты когда ратом цави да Михаил Туманишвили уставили в театре да? Арвиц. Меня рассадис Арвиц и ратом Мидиан да ратом Мудиан. Не могу мочь там все кипхоз авари до тары. Орсит, вы что-то знали, я мистер Мамаграм. Мелгони, шентан коллективси, рад бзари мохта. Бзари мохта да... ეს ციკლიც ეს ისე თემაა. არ ვიცი, ალბათ ამ კითხვაზე ვერ გიპასო. შეიძლება მოწაფეებმა მისმა თქვან, რომ არა ასე არ იყო, მაგრამ მე მგონია, რომ მაინც ბრალი იყო გარკვეული მოწაფეების, ალბათ ჩემიც. ნიჭის სამაზე ლაპარაკი ვერ გიპასო. დიდი მადლობა, კარგად ვიქნები. ისე გიწვი, რომ ეს გაიგეთ დანაკლებ. თავიდანვე შენი დევიზი იყო წინ ხელოვნებისაკენ. მიაღწიე ამისას.
გიგონებ დღზავ დილაობით ყველა სიკეთის ამჯერა ახლა გადავივი ხიც და ძველი კინოსტუდიის ჭიშკარში შევა სცენაზე ავა და რეპეტიციას დავიწყე მე თეატრში მივდივარ ამას სხვაგან სად უნდა წავიდე